ეს გახდათ ჩემი ვახშამი, მტკიდრი პომიდორი, ერთ ლავაშის ნახევარში გახვეული კვერცხი, შემწყარი და ასევე ტუნა. ყავა და ესე გათიშულ მდგომარეობაში ვზივარ, ვსქროლავ და დამავიწყდა, რომ დამეილია და ახლა მივხვდი, რომ ყავა არ დამეილია, ანუ ერთი ყლუპის გარდა. იცი სქროლვა, დაღლან და კიდე ბევრმა რამემ რაიტიშები. ესე იგი, თქვენ რას აკეთებთ სახლში, რომ მოდიხართ, ანუ პირველი რა ხდება, სახლში რომ შემოდიხართ. მე ისეთ ცხელა ხალხო თბილისში. ისეთ ცხელა. ვერ ვსუნთქავ, ვერაფერს ვეღარ ვაკეთებ, საერთოდ გასული ვარ მომსახურეობის ზონიდან. მოვდივარ თუ არა. ეგრევე გიჟივით ხო, თავი მაქვს შეყოფილი აბაზანაში, მოსული ვარ აბაზანაში ვზივარ ბარგით. ეს ველით, მაგრამ ასე ფუჩეთში ვითმარ ხო. თან მეთქი ვაიმე არ დამგვიანდეს ყვება თქო, გიჟივით. შევარდი ელვისის სწრაფი წყალი გადავლე, გამოვედი, გავიმზადე კვერცხი გლავაში იქის. დავჯექი მერე და ძალიან კარგად მივირთვი ეგრეთ წოდებული, სამხარია, ქვია, ვახშამი 8 საათზე რაღაც დრო სამხარი. და ძალიან ვისიამოვნე, ვერ მოგატყუათ. ძალიან ვისიამოვნე. ძალიან. ოთხოთა შორის პირველი ყლუპი რომ მოვსვიწეხან, გავიაზრე, რომ პროტესტი გემოზე აღარ მქონდა, რაღაცნაირი პროტესტები რომ მქონდა, წარიაც რაღაც გემოზე პროტესტი აღარ მქონდა. ან ძალიან მინდოდა და მაგიტო არ ვიცი. რა ვიცი, ყავა არა. აღარა მაქვს პროტესტი. აზრი. სიყვარულით, ჯერჯერობით ვერაფერს გეტყვით. იმედია შევიყვარებ. ხო, მიხარია თქვენი აქტიურობა ზოგადად და ძალიან დიდი მადლობა, ასევე მიქტა. უვადო შვებულებაში გამეშვით. ასევე ხო, მიხარია ის, რომ ჩემი ვიდეოს ქვეშ ძალიან კარგი კომენტარები იწერება, რაც ჩემს კვებას ეხება და ჩემს მონდომებას ეხება და ზოგადად იმედს ვიტოვებ, რომ ყველაფერი ამომწურავად მოგაწოდეთ ის, რასაც მე მივირთმევ, ის რა გამოცდილებაც მე მაქვს ყოველ შემთხვევაში. კიდევ ერთხელ განმეორდები, რომ მეგობრებო, ძალიან ბევრი ის არსებობს ხო რაღაცა შაქრის დონეები და ყველაფერში ჩემი კვება შესაძლოა სასტიკად არ შეიძლებოდეს იგივე პური და რაღაცები არის რომ შესაძლოა მათთვის არ იყოს ეს, ამიტომ ძალიან გთხოვთ თუ ეს პრობლემა დგას თქვენს ცხოვრებაში, გადაამოწმოთ ძალიან საგულდაგულოდ და იმის მიხედვით მიირთვოთ ძალიან გენდომებად. და თუ უბრალოდ წონის კლება გსურთ კიდე, მართლა იდეალური კვებაა, დაბალანსებული კვებაა, იღებ ყველაფერს, ეს ცხიმი იქნება, ბოსტნეული რძის ნაწამი, ბოჭკო თუ ასე შემდეგ, ამიტომ ვფიქრობ, რომ იდეალურია. ასე რომ შემიძლია გითხრათ და თუ რამე დაგაინტერესდებათ, რა ვიცი, მითხარით რაც ხელმეწიფება, ასე რომ თვითონ აიტყო და ყველაფერში შემიძლია რომ დაგაკვალიანოთ, რაც მე ვიცი ყოველ შემთხვევაში. მეც ახალბედა ვარ 14 დღე მოვცელეთ და ძალიან მიხარია, ძალიან ხო და ესეთი ამბები გოგოები, ხვალ ბოლო დღეა სამსახურში და შუპრებაში გავდივარ. თუ ძალიან დავჭირდი, გამომიძახებენ ერთი დღე იქნება თუ ორი დღე იქნება. ხა მე აქვე მაქვს სოფელი და თუ იქნება, არც პრობლემა არ იქნება, რომ ჩამორცუნ სულ და ერთი დღე. ხან იქით ვიქნები ხოლმე, ხან აქეთ ვიქნები, ნახოთ რა როგორ იქნება და თუ და როგორ და რა განვითარდება იმის მიხედვით, ამ გადმოსახედით ვერაფერს ვერ ვალაგებ.
რამე გეგმებზე ლაპარაკი ზედ მეტია ვერაფერს ვერ ვალაგებთ და ყველა რაღაცა ერთ ვაკუუმში ვართ და ერთი მიზნისკენ ვართ, ასე ვთქვათ, გაერთიანებული, რომ ადამიანი, ვინც ძალიან ძვირფასია ჩვენთვის, იყოს ჩვენთან დიდხანს. ხო და ასე რა ვიცი, აბა ბავშვები არ არიან იმ სოფელში, ასე რომ გითხრათ, რავი, ჩამოსულები არავინ არ იყვნენ ყოველ შემთხვევაში გვერდით. სარკე არ გატეხო და მავიც მე იქ არ მინახავს ესე ამ მაინც და მაინც ბევრი ბავშვი. ცოტა დიდები კი არიან, მაგრამ მარიკოს ასაკზე მაგ საუბარი. და ვფიქრობ ცოტა მოიწყენს იქ დიდხანს. მით უფრო ესეთია მარიკო ძალიან მესახლე გოგოა, რაღაცა სახლში წავიდეთ დედიკო და რაღაც. მაშინაც ეგრევე ამიტყდა მეორე დღეს სახლში წასვლაზე. ხო და ეს, რა ვიცი, თხანი გითხანაკეთ რა. ეხლა მეცინება და რაზე გეტყვით. ეს ბოლო პერიოდია, თქვენ თუ გახსოვთ ერთი პერიოდი ამოჩემება მქონდა რაღაცა, არ მახსოვს, ხო თქვენთვის ნათქვამი მაქვს თუ არა, მართლა არ მახსოვს, რაღაცნაირად ვფიქრობდი მეორე ბავშვზე. ეს გაგრძელდა ერთი თვე. მერე ეგრევე გამიდა ცოტა ხონება თუ რაღაცა ხილაკი აიმთო და ეგრევე ეს ბოლო პერიოდია ძალიან ბევრ რაღაცაზე დავფიქრდი იმაზე, რომ დედმამიშვილი რამდენად მნიშვნელოვანია რო ყავს ცხოვრებაში. კარგი დედმამიშვილი, რა თქმა უნდა, რამდენი რამით შეუძლია შენს დედმამიშვილს შენი სული, გული და ყველაფერი აავსოს და შენი ცხოვრება ანდო თავიდან ფეხებამდე. მე არ ვიცი, ისეთი ძმა მყავს ხალხო მართლა, რომ აი დრობით ხას წამოდი და ვიცოდე რომ კლდიდან ხვტები, გავუყვები, იმიტომ რომ ვიცი რომ იქაც დამიჭერს რა. და რაღაცა არ ვიცი, არანორმალურად მიყვარს და ეს რა თქმა უნდა ჩვენი მშობლების დამსახურებაა პირველ რიგში. ახლა რო ვუყურებ ვითარებას, ხო, რამდენად მნიშვნელოვანია იქ ჩემი მეუღლეა ამ ყველაფერში ჩართული, ჩემი მეუღლე თუ მოდის ან რაღაცა ხდება და ჩემს მოსცალია ეგრევე გარბის იქ ჩემი, აი ამ ყველაფერს რო ვხედავ, ძალიან რაღაცნაირად გული მტკივა იმაზე, რომ მეც ხო დავბედები და ჭირდება რა მარიკოს მხარდამჭერი ჭირდება. მიმსვლელი, მომსვლელი ჭირდება, ანუ ბატონო და აი მე დედა რა ჭამე, რა ფერის ენა გაქვს რო არ გამაგიჟო. რეპერტაციის ფერს კამფეტი რო ჭამე. მე დედა გადამიცი და გული. ხო, ეს რაღაცა მაქვს და ის შინაგანად ცოტა ეს აფორიაქებული ვარ ამ კუთხით ძალიან. აი მე ბავშვებთან. ბუდის გიხდით ხალხო ენა რო გადმოგიგდოთ, მაგრამ ანუ რაღაცა საწუწდი კამფეტი უყიდა ჩემო მეწობრებმა, დიდი მადლობა აქედან ქალბატონო მანანა და წადი დედიკო, ეს მუსიკა აქედან გაწიე თუ შეიძლება და 5 წუთი გაქვს დრო ტელეფონთან. ხო და რაღაცნაირად ისინი მაქვს რაღაცა მომენტები მაქვს აფორიაქების თუ რა ვიცი რა დავარქვა, არ ვიცი, მაგრამ არ მინდა რომ ჩემი შვილი მარტო იყოს რაღაცნაირად, ანუ ყველა კარგია დეიდაშვილი, ბიძაშვილი, მამიდაშვილი, მაგრამ და-ძმა მაინც სხვა არის, ხვდები, ანუ სულ სხვა კავშირია, სულ სხვა სიყვარულია, სულ სხვა რაღაც, ანუ ბევრი რამ ხდება ხო ამ პროცესში და ეგ მომენტი ძალიან რაღაცნაირად მაქვს და ეს არისო მეუბნებიან რომ მე მგონი მეორის გარისკავ რა ძაღარატყილიო და ხო არ ვიცი ძალიან აფორიაქებული ვარ მაგ კუთხით რომ ძალიან მედარდება ეგ საკითხი რა თორე ხო რა ვიცი ხა თვითაც რო გითხათ რომ აი მე ის პერიოდი მინდა გავიარო რაც გავიარე და თუ ის უნდა გავიარო რაც მე გავიარე აი ეს ორსულობა და აი შემდგომი რეაბილიტაცია მშობიარობის ძალიან ოდესმე თუ დადგა ის დღე რომ მე გადავწყვიტე და ღმერთმა ინება და მოკლედ პირველი რასაც გავაკეთებ ეს არის ის რომ არ ვიმშობიარებ ბაიებში
მე მყავდა საოცარი ექიმი, უზესაყვარლესი ექიმი, რომელიც ბაიებში მუშაობს, მაგრამ არა მთავარ ფილიალში, ანუ სამშობიარო ფილიალი ხო სხვა არის და ასე ვთქვათ, სამკურნალო ცენტრი სხვა. ანუ იქაც შეგიძლია მიხვიდე, მაგრამ მე იქ დავდიოდი და ანუ არ დავდიოდი ორთაჭალაში, სხვაგან დავდიოდი. მეტყო უნივერსიტეტი თუ რაღაც რო ბოლო გაჩერება მან. და საოცარი, ნუ აი არ ვიცი, უთბილესი, ყურადღებიანი, ნუ აი ფანტასტიკური ექიმი. ხო და მან გამიშვა მერე საკეისროზე ქალბატონ ნიაონიაშვილთან, რომელიც არის ბაიების მმართველი მთავარი კლინიკის და მოკლედ იქ გადავბარგდი ბოლო ანუ სამშობიარო კვირაში 2 კვირით ადრე თუ რაღაც ეგრე არ მახსოვს რა მნიშვნელობა აქვს. ხო, რატო არ ვიმშობიარებ იქ და არ მენდომება იქ ვიმშობიარო. ყურადღების კუთხით ჩემი ახლობელი აღმოჩნდა, ახლობლის ახლობელი მუშაობდა და აი მართლა ძალიან დიდ ყურადღებას მაქცევდა. ამ კუთხით რა ვიცი, ძალიან ბედნიერი ვარ, მაგრამ რა არ მომეწონა და რას არ მივესალმები და რა საერთოდ მგონია რომ ბევრგან არის ეგ პრობლემა. მე ვიყავი ახალბედა დედა, ასე ვთქვათ, და ჩემთვის იყო პირველი გამოცდილება და ძალიან დიდი ღელვა და ნერვიულობა მქონდა, მით უფრო კოვიდის პერიოდი იყო და აი ძალიან ემოციური ის მქონდა ამბები და ძალიან არ ვიცი, ძალიან მძიმედ ვიყავი მოკლედ და თავად ქალბატონი ნიაონიაშვილი არის ძალიან კარგი, აი ძალიან ყველანაირად გვერდში დგომა, საუბარი, კულტურა, მანერა, ანუ ძალიან კარგია. მე სადაც მყავდა ეხოსკოპის, სადაც ანუ სამკურნალო ცენტრი, ანუ ფილიალი, სადაც არის უსაყვარლესი სახელი ნამდვილად არ მოსწონს, მაგრამ უსაყვარლესი ქალბატონი იყო და რა ვიცი, ნუ აი ძალიან კარგი. და რატომღაც მოლოდინი მქონდა, რომ ასეთივე დამხვდებოდა და ბოლო კვირა რო იყო, სანამ ნუ გადაწყდებოდა საბოლოო თარიღი ჩემი მშობიარობის გადამოწმებაზე რომ მივედი. არ ვიცი ვინ იყო ის ეხოსკოპისტი, მართლა არ მახსოვს. შევედი და რაღაცა უნდა გაერკვიათ, მოკლედ წინა სამშობიარო რაღაც და ძალიან უხეშად მომექცა, აი ძალიან. მაშინ ასე აქტიური არ ვიყავი მე სოციალურ ქსელში და მით უფრო YouTube-ის კუთხით არ ვიყავი აქტიური, თორე დამიჯერეთ, წარმოდგენა არ მინდა რაებს ჩავიდენდი და რა ვიდეოები ჩავწერდი და საერთოდ აი არ ვიცი, რაებს გავაკეთებდი. ძალიან უხეშად მომმართა. ყავდა მას კონსულტანტი გოგონები კიდევ ექცნები თუ არ ვიცი, მოკლედ ვიღაცები ავსებდნენ რაღაცებს და მოკლედ. და შემატყეს როცები ძალიან გავნერვიულდი. დამეხმარნენ დაწყოლაში, იმიტომ რომ ნუ ძალიან უზარმაზარი ვიყავი, აი უზარმაზარი. და ბოლო თვეში მით უფრო საერთოდ ვეღარ ვსუნთქავდი, ან ოფიციალურად ვერ ვსუნთქავდი, იმიტომ რომ ეს არ იყო ის რომ ბავშვი იყო დიდი წონით, არა, მე ვიყავი წონით დიდი, და ბავშვი არაფერ შუაში არ იყო და ესე მომმართა, რომ ამ ხელა წონაში მე ბავშვი სად უნდა დავინახო, თუ რაღაც ასე. რასაც დამეწყო კანკალი, ძალიან ავღელდი, შევეპასუხე, კარგად მახსოვს, რომ რას ქვია მეთქი რაღაცები მოკე წავაყარე სიტყვები, ძალიან გავნერვიულდი. ნუ როგორც ვიცი, ერთ-ერთი ძალიან ძლიერია, მაგრამ ბოდის ვიხდი და სუფეხებზე მკიდია, რამდენი დიპლომი გიკიდიათ ხალხურ კაბინეტებში, თუ არ ხართ ადამიანები, ბოდის ვიხდი ამ სიტყვაზე. და ის ადამიანები მიიღებენ ამ სიტყვებს, ვისაც ნამდვილად გეკუთვნით, ხო? და კიდევ რაღაცები მითხრა ძალიან ცუდად, რომ ანუ აი რომ სადღაც ქონებსა დავინახო და რაღაცებს ბრჯღუნებ და აი და ძალიან გაუბრაზდი. გამოვედი თუ არა, ცდილობდნენ ის გოგონები დავემშვიდობინე რაღაცნაირად, მაგრამ გამოვარდი კაბინეტიდან, შევარდი ახლა ეგრევე ნიაონიაშვილთან, ჩემი უღლე არ შემოუშვეს კლინიკაში, იმიტომ რომ კოვიდი იყო და შეზღუდული იყო, საერთოდ არავის არ უშვებდნენ და
დერეფანში გავხდი ცუდად რომ მეთქი ახლავე ნიასთან შემიშვით მეთქი არ და რიგია და რომ შემატყეს რომ უკვე ადეკვატურობა მქონდა დაკარგული შემიშვეს მერე და მეთქი ეს ვისთან შემიშვით მეთქი ძალიან თან ვტიროდი ვკანკალებდი და მითხრა რომ დამშვიდი ცოტა რაღაცნაირი უხეშია მაგრამ ძალიან კარგი სპეციალისტია ეს ის ნუ მოკლედ თუმცა ჩემთვის ეს გასამართლებელი საკუთი საერთოდ არ იყო ნუ ხა რავი უნდა ეთქვა ხო გასაგებია რომ შეიძლება ძალიან ბევრი ცოდნა გაქვთ მაგრამ ადამიანობა დაკარგული ცოდნა ჩემთვის ცოდნა არ არის და არ ვაღიარებ საერთოდ ეგეთ ადამიანებს ეგეთი მიდგომით ჩემთვის არ ხართ ადამიანები რაც არ უნდა high level-ის ეხოსკოპისტები ბრძანდებოდეთ რა თქვენზე მაგრებიც არსებობენ ხო და ესე ნამტირალები დამაწყნარა დამამშვიდა ნიამ მოკლედ გამომიშვა მე გამოვედი ჩემი უყლე მელოდებოდა გარეთ და ნამტირალები და დაღვართული სახე მქონდა და გადაირია ლამიზო შევარდები ეხლა და იყო ერთი ამბავი და ნუ მოკლედ წამოვედით ნუ გადაწყდა ძალიან მალე უნდა გაკეთებულიყო 38 კვირაზე ვიმშობიარე მე 39-ს აღარ დაველოდეთ იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ძალიან დიდი წონა მქონდა მე პლუს ამას ძალიან მაღალი ტონუსი ძალიან ცუდად გრძნობდი თავს ემოციური ფონი და ყველაფერი ერთად ნუ გადამოწმდა ნაყოფი დამითხეს რომ მშობიარობის დღეს ბავშვი იქნებოდა 2.700 და ამაზე მე არ მენერვიულა 2.500 თუ რაღაც იყო მაშინ ბოლო იმაში და მითხრა რომ ბავშვის განვითარება აბსოლუტურად ყველაფერი იყო კარგად და ანუ ბავშვი მზად იყო დასაბადებლად და მოდიო აღარ დაველოდო თუ კიდე აი მოდი ერთი კვირა վել ანუ რას ველოდებოდით ხო საკეს რომ გაკეთებულიყო ნაყოფი მზად იყო ყველაფერი მზად იყო რა ამიტომ არ ვიმშობიარებდი მე მათ არასოდეს და არა იმიტომ რომ ნიაუნიაშვილი ან ცუდი იყო ან ცუდად მამშობიარა ფანტასტიკურად კიდევ ერთხელ ვიმეორებ კიდე გავაკრძალოთ შემდეგი რა არ მომეწონა როდესაც ნიაუნიაშვილმა დაუბარა იქ ეგცნებს რომ არის ახალბედა დედა და დაეხმარეთ ზუზუთი კვებაში და ყველაფერი ასწავლეთ და ბლა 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 გამოვიდა რომ არავინ არაფერი მასწავლა ჯერ იმ ხელა ემოციები მქონდა რომ აი ვერ გავიგე საერთოდ ბავშვი როგორ უნდა მეყვარა ხელში და დღემდე კარგად მახსოვს პირველად სხვა გოგონამ გამოუცვალა რომ დამშვიდდიო ვკანკალებდი ვერ ვეხებოდი ბავშვს მეგონა რაღაცას ვატკენდი არ ვიცოდი როგორ ამეყვანა ნუ მოკლედ რა და არ ინერვიულო და ნუ აი დღემდე მადლობელი ვარ იმ ადამიანებს ვინც გვერდში მედგნენ რამდენიმე გოგო ვიყავით პალატაში და იყო იდეალური გადაწყვეტილება რომ პალატა ავირჩიე ისეთი სადაც სხვა ადამიანებიც იქნებოდნენ იქიდან გამომდინარე რომ იყო კოვიდი და ფიზიკურად პალატაში რომ წამეღო ერთკაციანი ვერავინ ვერ შემოუფრინდებოდა ამიტომაც გადაწყდა რომ ყოფილიყო 203 კაციანი და იმ მომენტში რამდენ კაციანიც იყო დარჩენილი იმ პერიოდში ასე ვთქვათ ის გადაწყვეტა და სულ იწექით 3 გოგონა არა კაცო 1 2 მესამე მე ვიყავი და ხო მე-4 მერე მოვიდა და ანუ ძალიან კარგი იყო გადიოდა დრო იქ რაღაცას ჭორაობდით რაღაცას ვაკეთებდით რაც ერთმანეთის ბავშვებს ვაქცევდით თქვა მე რაღაც მივაქცევდი ზეთ არაფერი ვიცოდი მაგრამ აი ტირის ხან ვაღუძებდი ხოლმე დედებს კურჩაძინებულები იყვნენ და აი ძალიან კარგი იყო მაგ კუთხით ნუ აი ძალიან თუმცა ორკაციანიც ძალიან კარგი იქნებოდა ხო ორიც რო ყოფილიყავით მაგრამ როგორც მახსოვს არ იყო ესე ადგილი ძალიან გადატვირთულია და ანუ აი ზღვა ხალხი აი ამდენი ხალხები აი არ ვიცი ზღვა ძალიან ბევრი მშობიარი ყავთ ისიც ზუსტად ვიცი რომ ძალიან აძაგებენ ბაიებს და ამაზე აღარ ვისაუბროთ ვიციებ ყველაფერი თუმცა მე რატოც გადავწყვიტე იქ მისვლა გადავწყვიტე იმიტომ რომ ირმა არ იყო საუკეთესო ჩემთვის ყველაფერი გააკეთა იმისათვის რომ ორსულობა მისულიყო იქამდე სადაც მივიდა შესაბამისად რა ვიცი აბსოლუტური ნდობა გამოვუცხადე და ნუ ნია კიდე ფანტასტიკური ქიმია და რა ვიცი გადასარვა ჩაიარა ყველაფერმა მიუხედავად იმისა რომ ყველაფერი რაღაცნაირად თითქოს კარგად იყო და დახმარება
უნდა ყოფილიყო, აღმოჩნდა რომ მე ამ კუთხით არავინ არ დამეხმარა, თითქოს აი ასე დაუჭირე მოაწოვე და დასრულდა. ანუ მე იქ რომ ვერაფერს ვახერხებდი, არ ვიცოდი საერთოდ რა რა უნდა მექნა, ძალიან მარტივად წამებში გადაწყვიტეს რომ მოდი ხელოვნური მივცეთ. რაც ზუსტად ვიცი, ძალიან ბევრ კლინიკაში არ არის ასე და ძალიან არიან ჩართულები იმაში, რომ შენ ძუძუწყვება შეძლო ბავშვის და გასწავლიან და გეხმარებიან და იქ მასაჟები და ასე შემდეგ, ამ კუთხით ძალიან დამწყდა გული და ძალიან დიდი წვლილი მიუძღვით ზუსტად იმ პერიოდის გამო, რომ საბოლოოდ მარიკომ ვერ მიირთვა და ვერ განვაგრძეთ ხანგრძლივად ეს ყველაფერი, ამაზე არ ჩავშლი ამ თემას. და რა ხო, აი, ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაცები იყო, რაც არ მომეწონა რა, ხვდებით? თორე აი ყურადღების კუთხით, რომ აი, რა ვიცი, ყველაფერი დროულად იყო, უბრალოდ იყო რაღაცები, ის რაღაცები რაც ჩამოვთვალე, ჩემთვის არის რაღაცა სიგნალი იმის, რომ მე იქ აღარ ვიმშობიარებ რამე რო იყოს. თუმცა რა თქმა უნდა, ირმას არ ვთქვამს, რომ უეჭველი ბაიებში უნდა წახვიდე, მე არ მაქვს პრობლემა, ძალიან მინდოდა რომ ირმას ვემშობიარებინე, მაგრამ ირმა ამ კუთხით აღარ მუშაობს და მხოლოდ მკურნალ ექიმად არჩა და გინეკოლოგად და აღარ აგრძელებს, ანუ სამშობიაროს, დამწყებული რომ თავად აღარ მუშაობს ამ განხრით. და ხო, ნუ ვისაც გამოუცხადა აბსოლუტური ნდობა, მეც იქით წავედი, თუმცა მითხრა რომ ნებისმიერ დაადე განსახელი ნებისმიერ კლინიკას, ამაზე არავის პრობლემა არ აქვს, მათ შორის არც მე. უბრალოდ ჩვენ ასე გადავწყვიტეთ. და ეს ძალიან მწყდება გული და ძალიან დიდ სტრესად დამრჩა იმ ეხოსკოპისტის ჩემდამი ესეთი შეურაცხყოფელი სიტყვები, რომ სად დაენახა ამ ხელაქონებში ბავშვი და ასე შემდეგ. დედა, რომელიც დღე-დღეზე უნდა გახდეს, ხო? ხედავ, ანუ არაადეკვატურია, შეშინებული, დამფრთხალი, იმის დადებაზეც კი უკანკალებდი, ანუ ყველაფერზე ძალიან ისეთი რეაქციები მქონდა და შენ ასე უხეშად ექცევი. უბრალოდ ჩემთვის ეგ არის გაუმართლებელი და მე რო ვიყო კლინიკის ხელმძღვანელი, მას ეხოსკოპის დავალეწავდი თავის დიპლომებს და გავაგდებდი გარეთ, მე რო ვიყო. და მე როგორც გავიგე, მე პირველი არ ყოფილვარე, ვინცაც ბუნებრივია მე ვერ ვიქნებოდი პირველი, ვისაც ასე მოექცა. კიდე რაღაცები მითხრა და აი ძალიან გამწარებული და გაბრაზებული ვიყავი. შენი მოვალეობაა, რომ ნებისმიერ ქონებშიც იმიტოზი ხარ იქ, რომ ნებისმიერ ქონებშიც მიიღო პაციენტი და ყველაფერი გააკეთო იმისათვის, რომ დაათვალიერო ნაყოფი. და შენ საერთოდ არ გეკითხება ჩემი კილოგრამები, საერთოდ. სამწუხაროდ რატომღაც გადაწყვიტა, რომ ესე აუგად ესე დავლაპარაკებო და ცოტა მერე შემეშინდა უარესი რო არ მექნა იქ და რა ვიცი, არ გადავრეულიყავი, იმიტომ რომ მერე სუნთქვა გამიჭირდა, თავში შევატყე რომ ვეღარ სუნთქავდი, ამ სპაზმი დამეწყო ნერვული და ვეღარ ვაბავდი თავ ბოლოს უოფლი მომდიოდა, თორე იქვე გავგელეჯდი შუაზე. ეს არის ერთ-ერთი მიზეზი, ალბათ რატოც იქ არასდროს აღარ ვიმშობიარებ, იმიტომ რომ ძალიან გულნატკენი ვიყავი ამ კუთხით. სხვა კუთხით ყველაფერი ძალიან კარგად იყო, ძალიან ბევრი ყურადღება მივიღე, ძალიან ბევრი მხარდაჭერა მივიღე, ქაბატონია უნიაშვილს, რა ვიცი, 10-დან 10 ჩემგან, მაგრამ ხო რა, ძუძუთიკვების პრობლემებიც დგას იმ კლინიკაში, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში მაშინ იდგა, ახლა ვერ გეტყვით და გამიხარდება თუ მსგავსი რაღაცები იქნება მოგვარებადი და როდესაც გეუბნება მთავარი ექიმი რომ უნდა მიაქციო ყურადღება და ეხმარო ამაში, არ უნდა წაუყურო ყური. ალბათ მეც რაღაცები ვერ მოვითხოვე, არ ვიცოდი და ნუ ესე მოხდა, რაც მოხდა. ოდესმე თუ, რა ვიცი, ღმერთიც მომცემს, შესაძლოა ამაზეც დავფიქრდე, რომ იქნებ მე შევუწყო ხელი ამ ყველაფერს, არ ვიცი. ჯერ ცოტა შეშინებული ვარ რაღაცების გამო, ცოტა მომავლის რაღაცები მაშინებს, ბევრი ფაქტორი მაშინებს, თუმცა ძალიან მაშინებს ის ფაქტი, რომ ჩემს მარიკოს მე და მამა რო აღარ ვიყოლებით მერე, ანუ მინდა რომ ყავდეს ვინმე, ვინც გულში ჩაიხუტებს რა. არ ვიცი. კარგი. ნელ-ნელა მომწონს უშაქრო. გემშტაბებით. აი ხალხო.
ახლა ერთი საქმით ავარ ისა რა ქვია გარშემოცული და რო არა ვთქვა ხო ჟება აი დღეს ამოვკვდე ახალ და რატომ მოვკვდე ახალგაზრდა მოწიფული სიცოცხლითაზე გატრენდილი ქალი ხო ცხადია ყავაც მაგ უშაქრო გაჯუდა შაქარი და სვიტანიაში გავუშვი შიო მე მაგით ყიდველი არა ახლა მოვჩეთ ღლაბუც და გადავიდეთ ძალიან სერიოზულ საქმეს დებო და ძმებო თქვენთან მოვედი ერთი კითხვით შეიძლება ორით მაგრამ რა ვიცი ერთით გეყოფათ მე ვგონებ ღამის 11-12 პირველი 2-3-მდე რო ქუჩებში გაქვთ ვარხალალა თქვენ როგორ გონიათ მოსახლეობას არ ეძინება დაღლილები არა ვართ ოჯახები არა ყავს ბალღები არა ყავს მე არ ვიცი ახლა ძმაო თქვენ ეთყობა ისეთი სამსახურები გაქვთ რომ ფეხი ფეხზე გაქვთ გადადებული და ბატუთითებს აკაჩვნოთ რომ აქ ეს აქენით ის აქენით არ ვიცი ძმაო მე ვერ გეტყვით ვერაფერს თქვენი სამსახურის და ცხოვრების ამბები არც მაინტერესებს არც ვიცი და არ დამაინტერესდება მაგრამ ვერ გავიგე არიღლები დაშვენება არ გინდათ ისე რომ თქვენ სულ არ მაინტერესებს თქვენ რა გინდათ მაგრამ თქვენ და რატომ გონიათ რომ თქვენ დაშვენება არ გვინდა ჩემათი ადანი ფელი ყამე ხალხო ვარხალალა ტკაცი კუჩი ყო მერე სიტყვების კორიანტელი გამიგია ცხოვრებაში მეც გამაგებინოს საიდან იქონებთ ხალხო მიგითი არაფერი გამიგია ვიღაცაბა იმ დღესა გაიარა რომ იმისა ძვლებსაო ძვლების გინება მე აღარ გამიგია საიდან იქონებთ გაფიცებთ მამიდაშვილებს ეგეთი არაფერი გამიგია მაგრამ რა გაქვთ მეტი საქმე ხო ძმაო თქვენ არ ფეხზე გადადებული და შეხორცდით უკვე ჯდომით დღეს ახში ხართ ღამე გარეთ ახათ ჰაერზე რო არიქ აგრილდა ჰაერზე და მიდი იმზეს უმზირა იქანა გავსაყრეთ იქ ალუდები იქა ისა ესა ხელს ხო არ გიშლით აქ ამით არ ცხოვრობ და გვეძინება იჯდება ხელს გიშლით და წავიდეთ ქვეყნიდან ხო ხალხო მთელი დღე ხო არც ახელი მიჩერდება არც აფეხი არც აენა არც თავი არც ახელი არცა თირკველა, არცა ნაღველა. ხო, თვალის გუგები ხოს? გადმოვარდნაზე მაგ. რუდი ვარა, ღამისოზე უფლება არა მაგ დავიძინო. დავკეტე. ყველა ფანჯარა დავკეტე და ვათი მომდიოდა ოფლი. შევიდგი მერე მეტრა რატო დავსვარო თეთრეული ხო? არ ვიცი, დაგვაძინეთ ძმებო. დაგვაძინეთ. რატო არა ვართ რა ევროპა რო ცხრის მერე ხო ბუზმაც არ გაიფრინოს აერში და თუ გაიფრეს ბოდიში მოიხატოს ხალხო ჩვენ არ გვიდა რომ ცივილიზებული ქვეყანა ვართ ბატონო ხო რომელ ცივილურ ქვეყანაში გინახავთ ახლა გაფიცებთ მამიდაშვილებს ასე ღამის 2-3 საათამდე ვარხალალა სად გინახავთ? მე არ მინახავ ძმაო. საბერძნეთში ვიყავი თქვენ არ ვიცი იცი თუ არა რა ვიყავი მე საბერძნეთში მაგარი ქვეყანა. მოვწოთ აი ქვეყანა რა. განვითარებული. ხო რაღაც არ მოვწოთ, მაგრამ მერინავე მოვწოს. არ ვიცი ძმაო. ურსაზე ვიღაცამა იჩათო რა ქვია გოპალასა რო კრეჭენ. გაზონი. და გადმოჩვიდა ბერძნებს თვალები რომ ეს ქვია 2 საათზე დაშვენების საათია და მიგვაწუხებს და გამოართვევინეს და აქ ხო თავზე გვაძიხართ მოსახლეობას რა არ ვიცი დაგვაჩეკით მაგრამ დღე დაგვაჩინეთ ღამე არ ვიცი რა არ ვიცი ისე განერვიულებული ვარ ამზე თვა დამიგლიჭო აი ხალხო დილის მადლი თქვენ ჩამეცა მილიონი თქვენ ჩამეცა ჯანმრთელობა თქვენ ჩამეცა ახლა თავისთავად ხო ახლა დილის არ ვისანახევარია მივდივართ მე და ჩემი დედასავით ლამაზი ბალღი სამსახურში თქვენ ქვია მაგ ერთი კარგი ამბავი ორ დღეში გავდივარ იმაში და შვიდანიაში
დაშვებულებაში გავდივარ, ღმერთმაც შეისმინა ჩემი ვედრება და გავდივარ და ახლა რა არის მაგაში სასიხარულო, ხო? სასიხარულო არის ის ახალ, ხო, უფრო მეტი დროით იქნები თქვენთან, ნაირ ვიდეოებს გადავიღებ, ტრენდებს გადავიღებ და გადავწყვიტე ლაივებში თუნდა შემოვიდე თქვენთან. თუ თქვენთან ამქონდეს ცოცხალი კომუნიკაცია და დავსხდეთ და ვიჭორაოთ ყავასთან ერთად. უნამუსო ხალხი არ დაგიდა ხო შემოსულები. თქვენი ადგილი ჩემთან არ არის. ბაი. დიდა რა. აქედან? კი. თოლი. არა ინგლისს დავუწევთ და ჩვენ